გამარჯობა ჩემო მეგობრებო, და ასწავლი თუ როგორ გავაზროვოთ ბანდიკამში ხმა. დავიწყოთ. აი, პირველიდან ჩამოთვლილია ასე და ვაწვევით მეორეს ვიდეო. მომართვა. დავაწვევით მომართვას. და აქ მოგონ ნასტროიკები. აგევე კამ ლოგო ეფექტები, მომართვა და ხმა თუ აწერი და აქანი არის ჩამოთვლილი, აქანი თუ მინდა ეს მუსიკის ხმის მოსასმენი, აქაც იგივე და აქანი ჩამოთვლილი აქ აქ ახლა ჩვენ დავუშვათ ამას დავაჭიროთ და აი ეს ამას თუ დავაჭიროთ, მთლიანად გაიციშება ხმა და არ მედის. ეს არის ხმის ასაწევი, დასაწევი და ამას თუ ჩასწევთ, თვითონ შეიძლება და ამასაც თუ და მომართვა. აქანი არაფერი არ უბრალოდ და აქ მიკროფონი, მეორეშიც მიკროფონს დავაწევით. აქ არის მუსიკის მოსასმენი, ეს მთლიანად გათიშვა, ესე მთლიანად გათიშვა. ეს დანარჩენი მთლიანად გათიშვა და ეს როდემე ეს არის სიმღერის, ეს ხმა არ გამოვა. სულ დღესთვის სულ ეს იყო. დალაიქეთ და სუბსკრაიბეთ და გამოიწერეთ ჩემ კარგად.